ცოტა ხნის წინ სოციალური ქსელებით 11 წლის ნუცა ფრუიძემ დაიპყრო. ნახავდით ალბათ ვიდეოს, სადაც პატარა გოგო მასწავლებლის როლში იჭრება და ძალიან საინტერესო და სახალისოდ განასახიერებს. 11 წლის ნუცას ძალიან უნდა, რომ მომავალში პროფესიონალი მსახიობი გახდეს და ალბათ არავის გოგო კვერდება. ეს ამბავი ის მუდმივად უყურებს იუმორისტულ გადაცემებს და ინსპირაციასაც ასე იღებს. უფრო მეტ მისი გაკეთებისა და ინტერესების შესახებ სალომე ჯიჯელოვა სიუჟეტიდან შევიტყვი. Ყვავილივით გოგობად და გავიკეთოთ ყვავილივითის სამაჩოდ აბაჰე. მე მქვენ როცა ფროიზე ვარ 11 წლის. Სულ მსახიობ სახლში ყოველ ხამე, მაგრამ ერთ-ერთ დღეს ზედაჩემმა გადამიღო ვიდეო და ეს ვიდეო მამიდაჩემმა დადო შემდეგ ფეისბუქზე და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და არ მეკონა თუ ესეთი გამოხმაურება მოყვებოდა. რაპირის მიმიკებზე მაყვიდები შენ, რომ მსახიობო გამოდეთ რაისავე. ა გამოდი, ხო ხარ მსახიობო, რა მსახიობი ხარ? ახლა აქ გას მჭირდება მსახიობო, რომ ასო, ასო არ ჩამიყმაპო, ასო არ ჩამიყმაპო. გარეთ რო გავივლი, ვაიმე ეს ის ბავშვია და ძალიან მიხარია. ვიდეო უნდა გადავიღო შენთან და ფოტო უნდა გადავიღო და აი ყველა მოსეული იყო ჩემთან. გასათობ გადაცემს ხშირად უყურებ ძალიან და თან ჩემი მასწავლებლებიდანაც რაც მომწონს იმას ვიღებ და შემდეგ ერთად ვაკავშირებთ. ისე ამასაც გამოვიყურე დღეს გავაკიჭებ იმას. შეხედე ეს ლუკაი ფეხსაცმელად ვიყიდი კარგად დამრჩება და შეგემახება. აბა. უფ, აბა მასი ვაზვენაც ვაზეჩე. სიტუაციის მიხედვით სხვადასხვა როლში ვარ. აბა, 20 წუთი და მაგვიანდა, რა ხდება? ახმაუდენ, ახმაუდენ. მამის სახლში შემოიჭრას თუთა. ის წავსა შემოიჭრას ხარ. ჩემი მეგობრები რომ მეუნებიან აი ამას მებაცე, მეც ბაცა. აბან ნასურული თუ არა მაქარ. ემა მაგლა. მე რაღაცა აუდე, რაღაცა მე. მოგზედა მე? ქართულ ცეკვაზე დავდივარ და ძალიან მომწონს და ძალიან მიყვარს. მალე კონცერტი მაქვს და ძალიან მეხარია. TikTok-ზე მინდა რომ გავაკეთო და იქ მინდა რომ დავდო ჩემი ვიდეოები. ფიქრობ რომ ინფლუენსერი შეიძლება გახდე და ბევრ ადამიანმა გამოიწეროს ჩემი არხი და მოეწონოს ჩემი ვიდეოები. მოუსმინეს შვილო გაკვეცეს. დიდი მადლობა მინდა რომ გადავუხადო იმ ხალხს რომელიც დადებით კომენტარებს მიწერენ და აქედან გეუბნებით ძალიან დიდ მადლობას მიყვარხართ